ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე ისევ დედოფლის წყაროში ვარ. ჩამოვედი მარიამ ხაჩიაშვილთან და არ მინდოდა ისე წავსულიყავი, რომ არ მეჩვენებინა თქვენთვის აი ეს საოცარი ადგილი. ხორნაბუჯის ციხე. ჩემი მასპინძელი გახლავთ გიორგი ცისკარაული და მოგვიყვება ამ ციხის ადგილის შესახებ. მე მინდა წარუდგეთ ჩემს მაყურებელს. ვინ არის გიორგი? მე გახლავართ ისტორიის მაგისტრანტი გიორგი ცისკარაული. ასევე აღმოსავლურთა ბრძოლა უშუს წრთნელი დედოფლის წყაროში. 25 საქართველოს ჩემპიონი მყავს გაზრდილი. მაგას მალავდით კაცო. ევროპის ჩემპიონი მყავს გაზრდილი და ძალიან ბევრი საერთაშორისო ტურნირების ჩემპიონები სხვადასხვა ქვეყნებში. საქართველოს დამსახურებული მწვრთნელიც მინისტრის წარდგენით. სად მუშაობ? ასევე მუშაობ დედოფლის წყარო სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა ცენტრში დირექტორის მოადგილედ. მოდი აი ამ უნიკალური ციხის შესახებ მოგვიყევით ახლა. მეხუთე საუკუნით თარიღდება, ვახტანგ გორგასალმა დაარსა პირველად აქ ეს ციხესიმაგრე, პირველად მან ააშენა. მერე ამ ციხესიმაგრეში იყო მისი შვილი დაჩი და ის განაგებდა აქაურობას. მას შემდეგ ძალიან ბევრი ჭიროარამი გამოიარა, ბევრი მტერიც მოიგერია. ეხლა რა მდგომარეობაა თვითონ ციხეში? ეხლა ციხე საჭიროებს რესტავრაციას, მიმდინარეობს სამუშაოები. ძალიან მალე ხორნაბუჯის ციხე შეძლებს ტურისტების მიღებას და თქვენ ხედავთ რა კარგად არის გზა გაკეთებული, უკვე ახალ გზაზე ჩამოვედით და ეს გზა სულ ახლა ხანს, დაახლოებით ერთი თვე არის დაიწყო ამ გზის დაგება. აქ ასევე მოეწყობა სხვადასხვა კვების ობიექტი, ტურისტების მისაზი და სხვადასხვა საინტერესო რაღაცები მოეწყობა და საკმაოდ დედოფლის წყარო საკმაოდ იმედიანად უყურებს ხორნაბუჯის ციხის რეკონსტრუქციას. ძალიან საინტერესოა და აუცილებლად ჩემო ძვირფასებო, ჩამობძანდით და ნახეთ ეს არაჩვეულებრივი მეხუთე საუკუნის ძეგლი. მიხევით ელიას მთის შესახებ. ელიაობა ტარდება ორ აგვისტოს. ელიაობა ტარდება ბატონო გია ორ აგვისტოს. 1 აგვისტოს არის დედოფლის წყაროობა და 2 აგვისტოს ელიაობა. ეს ორი დღესასწაული ებმის ერთმანეთს და სახალხო დიდი ხინი და დიდი სიკეთეს უფევს მთლიანად დედოფლის წყაროში. ჩამოდიან სპეციალურად ამ დღისთვის. მე მითხრეს, რომ აი ეს ტაძარი ააშენეს დედოფლის წყაროს მაცხოვრებლებმა და ხელით ამოიტანეს ეს ქვა. კი ბატონო, ამ ტაძრის მშენებლობა ელია თესბითელის სახელობის ტაძრის მშენებლობა დაიწყო ბოლო წლებში. დედოფლის წყაროელები მოხალისეობრივად იყვნენ ჩართულები სხვადასხვა სამხედროებით ქვედანაყოფებიდან მოდიოდნენ და მოხალისეობრივად ეზიდებოდნენ ქვას და მოკლედ მთელი დედოფლის წყაროს წვლილიდევს ამ ულამაზესი ტაძრის აშენებაში. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის.